Խոբის რაიონს ახალი სოფელი შეემატა. პრეზიდენტის განკარგულებით სოფელ პატარა ფოთს რაიონს გაღმა მდებარე უბანი გამოეყო, რომელსაც შავღელე ეწოდა. გასული საუკუნის 90-იან წლებში ხობის რაიონში შუახების ქედასა და ხულოს რაიონის ტიქისგან დაზარალებული 300 ოჯახი ჩამოასახლეს და ახალი სოფელი შავღელე სწორედ მათთვის შეიქმნა. სოფელს აქვს თავისი სკოლა, მოპირკეთებულია გზა, უახლოეს მომავალში კი სოფელში სასმელი წყლის პრობლემაც მოგვარდება. სოფელმა დღესასწაული შავღელეობაც დააფუძნა, რომელიც ტრადიციული იქნება. წლევანდელ ზეიმზე სპეციალურად იყვნენ ჩამოსული შუახევის ქედესა და ხულოს რაიონის როგორც ხელმძღვანელი პირები, ასევე შავღელის მაცხოვრებელთა ნათესავები. გაიმართა კონცერტი, რომელშიც როგორც ადგილობრივი, ასევე აჭარიდან ჩამოსული სტუმრები მონაწილეობდნენ. ახალი სოფელი მომავალში ხელისუფლების მხრიდან იქნება ძალიან დიდი ყურადღება მიქცეული, აქ ბევრი პროექტები განხორციელდება და ეს ისედაც წელს ნიშნულოვანი საკითხები დაიწყო წყლისა და გზის მომარაგების კუთხით და სხვა ახალი პროექტები იქნება განხორციელებული. ნე, ყავს 4 შვილი აქ, მე თვითონ იქ ვცხოვრ აჭარაში. და დიდი მადლობელი ვართ თქვენიდან, რომ ეს ჩვენი ხალხი ძალიან გულწრფელად მიიღეთ, ცხოვრობენ ძალიან ლამაზად არიან და მაყოფილი ვართ ყველა აჭარელები თქვენიდან.